Diplomatul rus Felix Ahechi, soplis mărunțe obisnuită Sakartvelos Sagareo Sakmeta ministrema Sakartveloshi akreditebuli diplomatul corpusis წარმომადგენლებს umas pinzles. Ucxoelma diplomatelma წინანდალში ღვინის კომპანია Shumi, ქარხნის ტერიტორიაზე გაშენებული ვაზის უნიკალური ჯიშები, ასევე ღვინის მუზეუმი ვაზიონი მოინახულეს და ტრადიციულ რთველში მიიღეს მონაწილეობა. Ministrema ucxoel diplomatebs Sakartveloshi რთველის ტრადიცია გააცნეს და მევენახეობისა და მიღვინეობის მნიშვნელობა Lobase gama khvilis uratreba. Ეს არის ქართული კულტურის ჩვენება, გაზიარება და ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენი კულტურა, ჩვენი ღვინის ნობადობა საერთაშორისო ასპარეზზე გავიტანოთ და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველასთვის ძალიან ამაღალებელი მომენტია, ძალიან ბევრმა საერთაშორისო გამოთქვა სურვილი და ჩაერთო რთველში 2020 წელს და მიუხედავად ამ გამოწვევების, რომელიც COVID-დან გამომდინარე, ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ შეზღუდული რაოდენობით, მაგრამ 2020 წლის რთველი აღნიშნოთ ამ საზეიმო ვითარებაში. ჩვენ ყოველწლიურად რთველის დროს თავს უყრით დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, რათა გავაცნოთ ჩვენი მდიდარი კულტურა, ტრადიციები, ღვინის წარმოების მრავალსაუკუნოვანი ისტორია, რაც არის საქართველოს სავიზიტო ბარათი ყველგან. Წელს მიუხედავად პანდემიისა, ჩვენ მაინც ჩავატარეთ ეს ტრადიციული რთველი, დიპლომატიური რთველი. Ფიქრობ, რომ ეს არის არამხოლოდ ამ ტრადიციების გაცნობა ჩვენი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობისთვის, არამედ საქართველოს უკეთ წარმოჩენის თვალსაზრისით, საქართველოს ცნობადობის ამაღლების კუთხით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება. ჩვენი ერი დღეა და ნამდვილად ამაყივარ, რომ პირველად ჩემს ცხოვრებაში შემიძლია ჩავერთო რთველში და ჩემი წვლილი შევიტანო მოსავლის აღების პროცესში. Ასევე ძალიან სასიამოვნოა აქ კოლეგებსა და მინისტრებთან ერთად ყოფნა. Დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მასპინძლობისთვის. Აქ ძალიან სტუმართმოყვარე ადამიანები და საუცხოო ღვინოა. Მეღვინეობა, ისევე როგორც საფრანგეთში, საქართველოშიც უძველესი ტრადიციაა. აქედან გამომდინარე ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობას ვიღებს საქართველოს სოფლის მეურნეობისა და საგარეო საქმეთა სამინისტროების მიერ ორგანიზებულ მშვენიერ ღონისძიებაში. შემოდგომის ეს ერთი დღე და მოსავლის აღების პროცესი არის ერთდროულად მუშაობის, განტვირთვისა და საქართველოს ულამაზესი კუთხის, კახეთის ბუნებით კვების კარგი შესაძლებლობა. რთველი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ტრადიცია. ჩვენ ვიცით, რომ ღვინის ისტორია ყველაზე ადრე დაიწყო საქართველოში. 8000 წლის წინ საფრანგეთის ბორდოზე ადრეც კი. შესაბამისად ჩვენ ძალიან ვამაყობთ, რომ ვართ თქვენთან ერთად მოსავლის კულტურის განვითარების კუთხით. Lovely day. Ძალიან მოხარული ვარ, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობისა და საგარეო საქმეთა სამინისტროების მოწვევით ვიმყოფები აქ, შუმის მამულში. პირველად მომეცა საშუალება მიმეღო მონაწილეობა ქართული ყურძნის კრეფის პროცესში. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი საქართველოში ელჩად ყოფნის 2 წლის მანძილზე, საკმაოდ ბევრჯერ დამიგემოვნებია ქართული ღვინო. მადლიერი ვარ აქ ყოფნის გამო. სასიამოვნოა იმის ნახვა, რომ ასეთი კარგი მოსავალია.